მოგესალმებით. პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი. სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფაროლავა მუშაობს. დღეს კი გადაცემაში ნახავთ. რა უნდა იცოდეთ ქრონიკული ვენური დაავადებების შესახებ და როგორ შეიძლება მისი ეფექტური მკურნალობა? ფიზიკური აქტივობა და ჯანმრთელი გული. რა გავლენას ახდენს აქტიური მოძრაობა გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე? 21-ე საუკუნის კიდევ ერთი ეპიდემია – სტრესი. როგორ უნდა შეინარჩუნოთ ფსიქიკური ჯანმრთელობა სტრესულ გარემოში? ქვედა კიდურების სისხლძარღვების დაავადებებს შორის ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებულია ვენების ვარიკოზული გაგანიერება და ქვედა კიდურის ვენური დაავადება. დღეისათვის ეს დაავადება ყოველ მესამე ქალს და მეათე მამაკაცს აღენიშნება, რაც მთავარი ეს არის ძირითადად 40 წლამდე ასაკის შრომისუნარიან ადამიანების დაავადება. სწორედ ეს არის ჩვენი პირველი ბლოკის მთავარი თემა და ანგიოქირურგი მერაბ მიქელაძე არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო მერაბ, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მიუხედავად იმ საკმაოდ ათურთული გრაფიკი გაქვთ და ძალიან ბევრი ოპერაციაც ჰქონდათ და პრაქტიკოდ ესეთ ფორს მაჟორ რეჟიმში გიწევთ და ამაზეც მინდა კითხოთ, სანამ პირველ შეკითხვას დაგისვამთ. ხომ არ უკავშირდება ეს ზოგადად ეს შემთხვევების და ოპერაციების რაოდენობის და ამდენი პაციენტი იმას, რომ რეალურად ქვედა კიდურების ვენური დაავადება, ქრონიკული ვენური დაავადება კიდევ უფრო აქტიურად გავრცელდა და სერიოზულ პრობლემად იქცა. და ვენების კვირაული ზოგადად, რომელიც მიმდინარე კვირაში აღინიშნება, რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მოგესალმებით ირაკლი, მოგესალმებით მაყურებლებს. Ну, ნამდვილად ეს არის დღევანდელი მსოფლიოს განსაკუთრებული პრობლემა, ვარიკოზული დაავადება, ქვედა კიდურების ქრონიკული ვენური უკმარისობა, რაც არის ადამიანის ცხოვრების წესთან, ჯაფასთან დაკავშირებული საკმარისად აქტუალური პრობლემაა. პრობლემა, რომელიც აქვს მსოფლიო მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს და რომელიც გამოვლინდება ისე, რომ შრომის უნარობის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი ხდება. Ну, ეს თვითონ დაავადების გავრცელება და დღევანდელი პირობებიც, რაც ჩვენ ნაწილობრივ სტუდიამდე ვისაუბრეთ, COVID პანდემიის შემთხვევაში კიდევ უფრო გართულდა და შესაბამისად გამოვლინდა ის პათოლოგიები, რომლებიც ადრე ხშირად არ ხდებოდა. ქრონიკული ვენური დაავადებების სახელწოდებით ცნობილი დაავადება, რაც არის ერთ-ერთი მთავარი, ესე რომ ვთქვათ, სამიზნე, როდესაც ვენების კვირაულზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში არის საუბარი ქვედა კიდურების ვენური დაავადებაზეც და ასევე ლიმფურ პრობლემაზეც. რა იწვევს ამას და რატომ გახშირდა ესე რომ ვთქვათ? Ну, გახშირდა ერთ, ну, ზოგადად ეს ხშირი დაავადება და თვითონ მისი გამომწვევი მიზეზები, ეს არის გენეტიკური ფაქტორები, რომელიც არ შეცვლილა და მეორე არის ცხოვრების წესი. ცხოვრების წესი, დიდხანს დგომა, ჯდომა, ჯაფა, ესე რომ ვთქვა და შესაბამისად თანამედროვე ცხოვრების პირობებში ადამიანებს ხშირად უწევს დიდხანს დგომა, ჯდომა და შესაბამისად ეს იწვევს ამ დაავადების უფრო მეტად გახშირებას და გახშირების გარდა კიდე ღრმა სტადიების, დაავადების შორწასული სტადიების გამოვლინებას. Ну, ლიმფოვენური სისტემა, ეს არის ერთი სისტემა, თუ ადამიანს აქვს ვენური უკმარისობა, ვარიკოზული დაავადება, პარალელურად ხშირად არის ლიმფური უკმარისობაც და ხდება ერთად, როგორც ლიმფოვენური უკმარისობა. Ну, в შემთხვევაში ჰუმორული სისტემის ჯამური პრობლემა არის, ჯამური პრობლემა და რა. Потом, я заинтересован, ესეთი საკითხი, ბევრი დაავადების აღმოჩენა შეიძლება გარკვეული სიმპტომებით. ჩვენ ახლა კადრში შევხედავთ პარალელურად თუ რა სიმპტომები შეიძლება ახასიათებს და შეიძლება თუ არა ადრეულ ეტაპზე დაავადების აღმოჩენა ისე, რომ ესე თვალსაჩინო არ იყოს ის ნიშნები, თუნდაც გაგანიერებული ვენები და ის ესთეტიკური პრობლემა, რომელიც რეალურად ქვედა კიდურების ვენურ დაავადებას უკავშირდება. რა თქმა უნდა, დაავადების ადრეული გამოვლინება ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ თვითონ სიმპტომატიკის გამოვლენა, სიმპტომატიკის გამოჩენამდე შეიძლება დიაგნოსტიკა ადრეულ ეტაპზე. სიმპტომატიკის გამოჩენამდე არ იქნება, ესე რომ ვთქვათ, ლათ მართებული ნათქვა, მე უფრო სწორი იქნება შორწასული სიმპტომატიკის გამოჩენა და თუნდაც კანქვეშა ვენების გაგანიურების შემდგომ დიაგნოსტირება. ანუ
ნებისმიერ დაავადების დიაგნოზის შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ანამნეზს. ამ შემთხვევაში პაციენტი როდესაც აღნიშნავს ეს ჩივილებს, როგორიცაა დისკომფორტი, გაურკვეველი დისკომფორტი ღამეში, მოუსვენარი ფეხის სინდრომი, ესეც კი ქვია. აქვს კივილი ქვედაკიდურებში, დამძიმება, კანჭის კუნთების კრუნჩხვევი, ძაღვის შევსკლას ეძახის ძალიან ხშირად მოსახლეობა. აი ეს ის სიმპტომატიკა, რომლითაც უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ გვაქვს ქრონიკული ვენური დაავადების საწყისი და უფრო მეტსაც გეტყვით, არც ერთი დიაგნოსტიკის თანამედროვე კვლევის არც ერთი საშუალება ამ ეტაპზე არ იძლევა საშუალებას, რომ დაესვას დიაგნოზი. მხოლოდ ამ სიმპტომატიკით ჩვენ უკვე ვიცით, რომ ადამიანს აქვს ქრონიკული ვენური დაავადების საწყისი, ვარიკოზული დაავადების საწყისი და აქედან უნდა დავიწყოთ პრევენციური კურსი. აი დიაგნოსტიკაზე ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბროთ, მანამდე მინდა გითხოთ ესეთ თემა. როდესაც ჩვენ ვენურ დაავადებაზე ვსაუბრობთ და როდესაც ვსაუბრობთ ვენებთან დაკავშირებულ პრობლემაზე და სისხლის მიმოქცევის პრობლემაზე, ვიცით რომ სისხლის მიმოქცევის პრობლემა ეს ბევრისთვის ცნობილია, ბევრი გართულების მიზეზი შეიძლება გახდეს. ასევე გვერდსვერაულით თანამედროვე მედიცინის თავი პრობლემას კორონავირუსს და მასთან დაკავშირებულ გართულებას. მიუხედავად იმისა, რომ შემთხვევების შემცირება შეინიშნება, ვირუსი ჯერ არ გამქრალა და ჯერ კიდევ არ ვიცით რა ფორმით შეგვახსენებს თავს. სწორედ ეს არის საინტერესო საკითხი, კორონავირუსის მიმდინარეობა არის თუ არა გარკვეულწილად რისკ ფაქტორი და იმ ადამიანებში, ვისაც აღენიშნება COVID-ის დიაგნოზი, არის თუ არა ქრონიკული ვენური დაავადება გარკვეულწილად მაპროოცირებელი ფაქტორი ამ პირიქით. კი, რა თქმა უნდა, მოგახსენებთ, თვითონ კორონავირუსის გავრცელების პერიოდში ჩვენ რა თქმა უნდა მანამდე არავითარი გამოცდილება არ ჰქონდა, ნახეთ რომ ქრონიკული ვენური დაავადების გამოვლენა უფრო ხშირად გახშირდა და უფრო მეტის გართულებები, რაც ზოგჯერ შემთხვევაში სიცოცხლესთან დაკავშირებულ რისკებსაც იქმნის, ესე რომ თრომბოფლებიტები გახშირდა ძალიან. ანუ გახშირდა როგორც კანქვეშა ვენების ვარიკოზის შემთხვევები, ასევე კანქვეშა ვენების ვარიკოზის შემთხვევაში უკვე თრომბოფლებიტების რისკები და პლუს ღრმავენების თრომბოზების რისკები. ანუ თვითონ ვარიკოზული დაავადება წარმოადგენს მეტწილად, მე არ მინდა რომ მოსახლეობა შეშინდეს და ეფიქროს არიქა ვარიკოზული დაავადება მაქვს და აქედან გამომდინარე თრომბოზის მაღალი რისკი მაქვს, გარკვეული რისკი, მცირე რისკი არსებობს და ამის პარალელურად თუ ადამიანებს ჰქონდათ კორონავირუსი, შესაბამისად თრომბოზების და თრომბოემბოლიების რისკები გაიზარდა. ეს რისკი ძირითადად ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ანუ თვითონ ვარიკოზი არის თრომბოფლებიტის რისკი და კორონავირუსის შემთხვევაში უკვე ვარიკოზი და კორონავირუსი გამოხატული გიპერკოაგულაციის, ანუ მომატებული შედედების სისტემების გააქტიურების შედეგად გახდა თრომბოზების და თრომბოფლებიტების და თრომბოემბოლიების რისკი. ამ სიმპტომების მქონე ადამიანები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყოს, როდესაც ისმება COVID-ის დიაგნოზი. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ ომიკრონის შემთხვევაში პროცესები გაცილებით რომ სუბუქად მიმდინარეობს, ეს მაინც არ არის გარკვეულწილად თავის დამშვიდების საფუძველი და აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციონ. თუმცა ვიცით, რომ კორონავირუსის გარეშეც ქრონიკული ვენური დაავადება შეიძლება გარკვეული გართულებებით ხასიათდებოდეს და მაინც მნიშვნელოვანია საკითხი, როგორ უნდა მოხდეს დიაგნოსტიკა, როგორ არის თანამედროვე მეთოდები დიაგნოსტიკის, თუ შეახალ კადრებში ვნახულობდით, როგორ ხდებოდა დიაგნოსტიკა, არის თუ არა ესე რომ ვთქვათ ექოსკოპიური მეთოდები ოქროს სტანდარტი თუ სხვა დამატებითი კვლევებიც არის საჭირო? პირველ რიგში, როგორ ჩვენ დავიწყეთ საუბარ დიაგნოსტირებაში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ჩივილებს, რაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ანამნეზს, რომელსაც პაციენტი თვითონ მოგაწვდის, მაგრამ ოქროს სტანდარტი იყო და დღეს კიდე კვლავ რჩება ქვედაკიდურების ვენების დუპლექს სკანირება. ანუ ეს იგივე ეხოსკოპიური კვლევა თავის ულტრაბგერის პარამეტრებით, რომელიც იძლევა სრულ ინფორმაციას. ანუ დუპლექს სკანირების შესაძლებელია სრულად მოხდეს დიაგნოსტირება პათოლოგიის და მიზეზების გარკვევა. ანუ საიდან არის, ანუ მინდა გითხრათ, რომ ვენური წნევის მომატება ამ შემთხვევაში პათოგენოზურ გოლში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სარკლოვანი უკმარისობა. სარკლოვანი უკმარისობის რა ტიპი სარკლოვანი უკმარისობა, ლოკალიზაციას და რეფლუქსის სარკლოვანი უკმარისობის ხარისხი თვითონ დუპლექს სკანირების საშუალებით, ხარისხის დადგენა ხდება დუპლექს სკანირების საშუალებით. ანუ ეს ნამდვილად ოქროს სტანდარტი არის, კიდე სხვა კვლევები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რა ჩვენ უკვე ახსენეთ, შედედების სისტემა როგორ მდგომარეობაშია, როგორ მდგომარეობაშია დაუშვა თრომბოციტები და სხვა პარამეტრები, მაგრამ ძალიან უფრო ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის დუპლექს სკანირებით კონკრეტულად დიაგნოსტირება. არის კიდე უფრო ღრმა კვლევები, ფლებოგრაფია, რომელიც თანამედროვე მაღალტექნოლოგიურ კვლევას წარმოადგენს, მაგრამ ეს ჭირდება პაციენტებს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში და იშვიათ შემთხვევაში.
შეშეთუპლეს განირებაც საკმარისი იმისათვის რომ გამოვლინდეს თუნდაც საწყის მდგომარეობაში დაავადება მეტნაკლებად ინფორმაცია როდესაც შეიძლება მკურნალობა ეფექტური იყოს და დიაგნოსტიკის შემდეგ რა იწყება მკურნალობა შეიძლება იყოს თუ არა მედიკამენტოზური თუ აუცილებელია ქირურგიული ჩარევა და რა შემთხვევაში იქნება ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა ეს თვითონ დიაგნოზი არის იმდენად თავისებური რომ აქ მხოლოდ მკურნალობა მედიკამენტოზური ან ქირურგიული მკურნალობა არ არის არც ერთ შემთხვევაში საკმარისი მიდგომა ყოველთვის ჭირდება კომპლექსური. უნდა დავიწყოთ ის, რომ აი პრევენციული ღონისძიებები, ну ალბათ საინტერესო იქნება, მკურნალობის ნაწილიც არის. აა კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტულად გეტყვით, რომ მედიკამენტოზური მკურნალობა საჭიროა დაავადების გარკვეულ სტადიამდე. დღეს არსებობს სიაპის კლასიფიკაცია, ეგრეთ წოდებული ძალიან გავრცელებული კლასიფიკაცია, სადაც იყოფა 6 კლასად დაავადება, სადაც მესამე კლასამდე ეს არის მდგომარეობა, რომელიც ექვემდებარება კონსერვატულ მკურნალობას, თუმცა შესაძლებელია პარალელურ რეჟიმში ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა მხოლოდ მაგისტრალური კანქვეშა ვენების გაგანიერება, როდესაც არის მნიშვნელოვნად გამოხატული ან კოსმეტიკური თვალსაზრისით ჭირდებათ განსაკუთრებით მანდილოსნებს. თუმცა ამას ყველაფერს განსაზღვრავს ექიმი და რაღაც შემთხვევაში არ შეიძლება თვითმკურნალობა, იმიტომ რომ როდესაც საუბარი არის ქრონიკული დაავადების სამკურნალო პრეპარატებზე, მე დასახელებას მოგვირიდები, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი თვითმკურნალობასაც მიმართავს სამწუხაროდ ესე. სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება, შეიძლება დიაგნოსტიკური შეცდომებიც იყოს და შესაბამისად ეს არ იქნება არც ერთ შემთხვევაში მართებული. ხოლო დაავადების იმ სტადიაში, როდესაც კანქვეშა ვენის ტროფიკის მოშლა, კანქვეშა ქსოვილების ტროფიკის მოშლა, ანუ წყულები დაუშვათ, ან კიდე სხვა სტადია, ну კონკრეტულად დაავადების ნოზულოგიის სტადიებში არ ვისაუბრებ, ძიმე ფორმებზე ზოგადად ესე ვიტყვი, ამ შემთხვევაში აუცილებელია ქირურგიული მკურნალობა, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი ის მომენტი, რომ არც ერთ პაციენტს არ უნდა დავიწყდეს ის, რომ ქირურგიული მკურნალობა ეს არ არის გამოსავალი, მხოლოდ გაიკეთა ოპერაცია, დამთავრდა მკურნალობა. თვითონ დაავადების მიზეზი ძირითადად არის ხანგრძლივი ფეხზე დიდხანს დგომა და ჯდომა. თუ ადამიანის ცხოვრების წეს არ იცვლის, არ ატარებს დაუშვათ ზოგიერთ შემთხვევაში ტრიკოტაჟ და არ აგრძელებს პერიოდულად მკურნალობას, მხოლოდ ოპერაციული მკურნალობა არ იძლევა იმ გამოსავალს, რაც ჩვენთვის არის სახარბიელო. ესე რომ მინდა ვთქვა, რომ ეს არის კომპლექსური მიდგომა. პრევენციული ღონისძიებები, მედიკამენტოზური მკურნალობა და პარალელურად აი დამაინც პრევენციაზე უნდა ვახსენოთ. ჩვენი რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად პრევენცია, მოძრაობა, ცხოვრების ჩანსაღი წესი, იმიტომ რომ ჩვენ გაცემ შემდეგ ბლოკში აუცილებლად სწორედ მოძრაობაზე გვექნება საუბარი, იმიტომ რომ სოფლის სამედიცინო საზოგადოება გარკვეულად ესე ჯანმრთელი გულის და აქტიური მოძრაობის კვირეულსაც აღნიშნავს და აი პრევენციაზეც რო ვისაუბროთ და ურჩიოთ მაყურებელს, რა უნდა გაითვალისწინონ იმისათვის, რომ ქრონიკული ვენური დაავადება თავიდან აიცილონ და ვიცით, რომ ეს შეიძლება თავიდან ავიცილოთ, თუ გარკვეულ რეკომენდაციებს დავიცავთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მოგახსენებთ, აქ ფიზიკური აქტივობა, რომელიც უკვე ვახსენეთ ფაქტიურად, ნებისმიერ დაავადების პრევენციაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვიტყვირი ერთ-ერთი ამოსავალი. მე მინდა ცოტა ხუმრობითაც კი ვთქვა, რომ ვარიკოზული დაავადება არის ადამიანების დაავადება. ანუ ორ ფეხზე ადამიანი დგას, ესე იგი ვარიკოზული დაავადების რისკი აქვს. ანუ ცხოველებს ვარიკოზული დაავადება არ გააჩნიათ. აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ პირველი რაც მთავარია აქტიური ცხოვრების წესი, დიდხანს დგომა და ჯდომა უნდა გამოვრიცხოთ. დიდხანს დგომა და ჯდომა ეს ერთ-ერთი არის, როგორც მე აღნიშნე, ვარიკოზის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზი. რა თქმა უნდა, სქეს ვერ შევიცვლით. ხო, ნუ ქალბატონებში უფრო მაგარია. ქალბატონებში უფრო მეტია, მაგრამ აი ცურვა, აქტიური ცხოვრება, სიარული, თავისუფალ დროს დასვენება და რა დიდხანს დგომა და ჯდომა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტიური ცხოვრების წესი, არის განსაკუთრებული პრევენციული ღონისძიებები ქრონიკული ვარიკოზული დაავადების განვითარებაში. სამშობლოდ ევოლუციურად ისე ევოლუციურად ადამიანის ორგანიზმი ისე განვითარდა, რომ მას აუცილებლად სჭირდება გრავიტაციის წინააღმდეგ ბრძოლისთვის არამარტო ის სისტემა, რომელიც მუშაობს გულსაო სისტემა, არამედ გარკვეულად კუნთების მოძრაობას და სწორედ გადაადგილება და ფეხით მოძრაობა არის ის დახმარება ვენური სისხლისთვის, რომელიც ხელს უშლის დაავადების განვითარებას და ამიტომ დიდხანს და დგომა და დიდხანს დამჯდა მდგომარეობაში ყოფნა იწვევს ამ დაავადებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა თომერავ საინტერესო საუბრისთვის. თუმცა ჩვენ გაცემის აი ამ ნაწილისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, მე იმედია მაყურებელი გაითვალისწინებს ამ რჩევებს და ზოგადად აი ვენების კვირეულისთვის განკუთვნილ აი message box, რომელიც ყოველ
აი 5-დან 11 რიცხვამდე არის აღნიშნული მეტ მოძრაობას და მეტ პრევენციას დაავადების გაითვალისწინებს და ეს დაავადება არა მარტო ქალბატონების შემთხვევაში, არამედ მამაკაცების შემთხვევაში თავიდან იქნება აცილებული. გემშვიდობები, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი ანგიოქირურგი მერაბ მიქელაძე იყო, ახალ გადაცემის შემდეგი თემა. მეცნიერები დიდი ხანია შეთანხმდნენ, რომ მოძრაობა ორგანიზმის ბუნებრივი მოთხოვნილება, უმოძრაობა კი უამრავი დაავადების მიზეზი. მოძრაობა ასტიმულირებს ნივთიერებათა ცვლას, აუმჯობესებს გულის მუშაობას, ორგანოთა კვებას და ასე შემდეგ. ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესი მქონე ადამიანებს გულის დაავადებების რისკიც ეზრდებათ. ნახოთ ვიდეო და შემდეგი სტუმარი ჩაგვერთვება. ჯანსაღი ცხოვრების ერთ-ერთი აუცილებელი პირობა ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური აქტივობის დეფიციტი საგრძნობლად ზრდის ინსულტის, დიაბეტის, მსხვილი ნაწლავის და ნაადრევი სიკვდილის რისკს. ორგანიზმისთვის აუცილებელია ფიზიკური აქტივობის გარკვეული დოზა. ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესის მქონე ადამიანებს უსუსტდება გულის კუნთი, უმცირდება მოცირკულირე სისხლის მოცულობა, უქვეითდება გულის აქტივობა. კვლევებმა აჩვენა, რომ რეგულარულ ვარჯიშს გულის შეტევის შემდეგ გამოჯანსაღების პროცესის დაჩქარება შეუძლია. ის ახდენს გულის დაავადებების და მაღალი არტერიული წნევის პრევენციას. თუმცა ძლიერი დატვირთვა გულისთვის შეიძლება ზიანის მომტანიც კი აღმოჩნდეს. გული და გულსისხლძარღვთა სისტემა მზად უნდა იყოს იმ დონის ფიზიკური დატვირთვისთვის, რომელსაც ყოველდღიურად საკუთარ თავზე ავიღებთ. ნებისმიერი სახის ფიზიკური აქტივობა და განსაკუთრებით სპორტდარბაზში ვარჯიში ნელ-ნელა უნდა დაიწყოთ. ვარჯიშის თავიდანვე ძლიერი დატვირთვით დაწყება რეკომენდებული არაა. კარგი იქნება თუ მიზნად დაისახავთ დღეში 30 წუთიან ვარჯიშს კვირაში მინიმუმ 5 დღე მაინც. უმჯობესია თუ ამ დოზით ყოველ დღე დაიტვირთებით. ვარჯიშის დროს თუ თქვენი მიზანი ზოგადი ჯანმრთელობის შენარჩუნებაა და არა კონკრეტული არეების ფორმაში მოყვანა, მაშინ აერობიკა საუკეთესო გადაწყვეტილებაა, რადგან ის ყველა ძირითად კუნც ააქტიურებს. ძალიან კარგია აკვა აერობიკაც. თუ ვარჯიშს ვერ ახერხებთ, ძალიან კარგია ველოსიპედით სიარული ან უბრალოდ ფეხით სიარული. ვარჯიში რომ ეფექტური იყოს, ის ჩვენს გულის ცემას უნდა აჩქარებდეს. გულზე ზეწოლა მაქსიმალურად რომ შევამციროთ. აუცილებელია ვარჯიში მშვიდად და მსუბუქად დავიწყოთ. ნელ-ნელა გავაძლიეროთ. მაქსიმალურ ტემპს მივაღწიოთ. შემდეგ დატვირთვა კლავ შევამციროთ და ასე დავასრულოთ. ვისაც გულის პრობლემა აწუხებს, ვარჯიშის დაწყებამდე ექიმთან კონსულტაცია აუცილებელია. შესაძლოა ექიმმა დღეში მხოლოდ 5 წუთიანი ვარჯიშის ნება დაგრთონ. შემდეგ კი ყოველკვირეულად 5 წუთით გააზრდევინონ ფიზიკური დატვირთვისთვის გამოყოფილი დრო. გულისთვის ჯანსაღ დიეტასთან ერთად ფიზიკური აქტივობა აადვილებს ჯანსაღი წონის შენარჩუნებას. ცხოვრების სტილის მნიშვნელოვანი სტრატეგია გულის დაავადების პრევენციისთვის. რა უნდა იცოდეთ გულის დაავადებებზე და რა გავლენას ახდენს ფიზიკური აქტივობა ჯანმრთელობაზე? ამ თემაზე ინტერვენციული კარდიოლოგი ტატო ჯახია ჩაგვერთვა. მოგესალმებით ბატონო ტატო, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით თერაპევტი. ქვედაკიდურებიდან გულისკენ გადავინაცვლოთ და ზოგადად უნდა აღვნიშნოთ, რომ ყოველი წლის აპრილის თვეში სხვადასხვა ქვეყნის გულის ასოციაციები ფიზიკური აქტივობის სტიმულირების მიზნით აქტიურ კამპანიას აწარმოებენ და ამ დროს მთავარი მესეჯი არის მეტი მოძრაობა და მეტი ჯანმრთელობა. რას ნიშნავს ფიზიკური აქტივობა, როდესაც საქმე ადამიანის ერთ-ერთ ყველაზე მუშაო ორგანოს გულს ეხება და როგორ ეხმარება ის გულის აქტიურად მუშაობა, გულს აქტიურად მუშაობაში? ხო, ну, ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის ჯანსაღად მუშაობაში ფიზიკური აქტივობა და ჩვენ კარდიოლოგებს გვაქვს საკმაოდ მაღალი კლასის რეკომენდაციები ფიზიკურ აქტივობასთან მიმართებაში. როდესაც ფიქსირდება რაიმე სახის კარდიოლოგიური პრობლემა, ну, განსაკუთრებით ლაპარაკია არტერიული ჰიპერტენზიაზე, განსაკუთრებით ახალგაზრდებში და პირველად აღმოცენებულ ეპიზოდებზე, ერთ-ერთი პირველი რეკომენდაცია ყველაზე ეფექტური ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, მათ შორის ფიზიკური აქტივობა, რაც ძალიან ეფექტური არის და ამლებზე უკეთესი ეფექტიც შეიძლება დაგვს. ამიტომ თუმცა უნდა აღვნიშნოთ ბატონო დატო, რომ როცა გულის დაავადებებს საუბრობს, არსებობს ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, გარკვეული ტიპის დაავადებების დროს როდესაც საქმე რეაბილიტაციას ეხება,
ამ შემთხვევაში აქტიური მოძრაობა შეიძლება პირიქით მავნეც იყოს და მხოლოდ ექიმი განსაზღვრავს იმას თუ როგორ უნდა ესე რომ ვთქვათ ექიმი განსაზღვრავს შეიძლება თუ რა დამატებითი აქტიობა ადამიანისთვის. ასევე მინდა კითხოთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ბამბს, ზოგადად ჩვენ პირველ ბლოკში სტუმარი საუბრობდა ქრონიკულ ვენურ დაავადებაზე და მოძრაობის მნიშვნელობაზე ამ დაავადების პროცესში. აი ფიზიკური აქტიობა ამ შემთხვევაში გულში და სხვა სისტემაზე თუ არის ესე ვთქვათ მასტიმულირებელი ეფექტის მქონე და ზოგადად რა შემთხვევაში და რა ასაკიდან ინიშნება ესე ვთქვათ რეკომენდაციის სახით ადამიანებისთვის ფიზიკური აქტივობა? ხო, კი, ну, თქვენს კომენტარს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, თუ გულის პრობლემები აწუხებს ადამიანს, მას თავისთავად უნდა კონდეს კონტაქტი ექიმთან და თავისთავად ექიმისგან აქვს რეკომენდაციები როგორი სახის ფიზიკური დაკვირვება შეასრულოს. რაც შეეხება, კი, ძალიან მნიშვნელოვანია და იმ კუთხით არის მნიშვნელოვანი, რომ ზოგადად ჯანსაღად ყოფნა და მათ შორის ჩვენ ყველამ კარგად ზოგადად რომ ფიზიკური აქტივობა ერთ-ერთი ისეთი ქვაკუთხედია ადამიანის ჯანსაღის, უწყობს ხელს ბევრი სასიკეთო პროცესებს ორგანიზმში. ნუ ძირითადად ჩვენ რაც გვეხება, ეს არის მეტაბოლური პროცესის მოწესრიგება, რომელიც აუცილებელია ქოლესტერინის დარეგულირებას, თქვა დარეგულირებისთვის, რაც ქოლესტერინის დოზის ნორმალიზება კიდე მნიშვნელოვნად ამცირებს კარდიოვასკულარულ რისკს. ჩვენი ესეთი ტევი, ჩვენ პროფესიაში ეს არის ჭარბი წონა, ხო? უხსენებად, ჭარბი წონა ერთ-ერთი ისეთი რისკ ფაქტორი არის უსაფრთხო დაავადებებში. ამიტომ ამ კუთხითაც ფიზიკური აქტივობა აუცილებელია, რომ ჭარბი წონა არ დამთავრდეს, მეტაბოლური პროცესები იყოს ნორმალური, რაც ძალიან ამცირებს რისკებს უსაფრთხო დაავადების განვითარების. რაც შეეხება როდის რანაირად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ხო, ну რაც ადრე მით უკეთესი, აქ არ არის ზღვარი და ესეთი ვერ დაუწესებ სხვა, რაც ადრე არის ადამიანის ჩართული ჯანსაღი ცხოვრების პროცესში, მით უკეთეს შედეგები ექნება ყოველთვის. მაგრამ განსაკუთრებით აღნიშნავდი მამაკაცებში, ну ჩვენ პრობლემები გვეწყება ხოლმე 40-45 წლის შემდგომ, ხოლო ქალებში მენოპაუზის დადგომის შემდეგ და ну ამ პერიოდში განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიუქციოთ ჩვენს უსაფრთხო სისტემას. ბატონო დათო, ერთი საკითხი, რომელიც თქვენთანაც უნდა გავშალოთ, აი COVID პანდემიის მიუხედავად გულის დაავადებები და მასთან დაკავშირებული გართულებები მსოფლიოში სიკვდილიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. აი, რომელი არის ყველაზე სახიფათო მათ შორის, როდესაც გულის პრობლემებზე ვსაუბრობთ? რას უნდა მოერიდონ განსაკუთრებულად? იმიტომ რომ ვიცით, რომ გულის დაავადებების ჩამონათვალი საკმაოდ ფართოა. ნაწილი შეიძლება იშვიათად გვხვდებოდეს, მაგრამ ნაწილი შეიძლება ძალიან ხშირად გვხვდებოდეს. რომელია ყველაზე სახიფათო და განსაკუთრებით საყურადღებო? ხო, ძალიან კარგი შეკითხვა ახალთაშორის ერაკლე. აი რაღაც სტატისტიკას გეტყვით, ერთ თქვა რომ აქტიური წარმოდგენები ხართ თუ რამდენად საშიში არის გულსაფრთხო დაავადებები და რამდენად შეუსაბამო შეიძლება იყოს თუნდაც COVID-თან მიმართებაში. მე დიდი სხვა მაგალითად COVID-ის დაწყებიდან დღემდე 6 მილიონი დაახლოებით 6 მილიონი ადამიანი იმსხვერპლა ამ ვირუსმა. ხოლო მარტო მხოლოდ არტერიული ჰიპერტენზია წელი 7-8 მილიონ ადამიანის გარდაცვალების მიზეზი არის. ხოლო გულსის და ხვთა დაავადების მთლიან სხვადასხვა დაავადებების ერთობლიობა არის სადღაც 17.5 მილიონი ადამიანის სიკვდილს იწვევს. ეს არის მთლიანი დაავადებებიდან გარდაცვლილთა მესამედი. აი მასშტაბი რო წარმოვიდგინოთ, დამხელა სხვაობა თუნდაც COVID-თან მიმართებაში, ну ერთ-ერთი უსერიოზულესი პრობლემა არის. პირველ ადგილზე არის, ესეც საინტერესოა. არა მარტო გულის დაავადება, გულთან დაკავშირებული სხვა დაავადებები და მართი გართულებები, მათ შორის ისემიური პროცესები, ინსულტები და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება სხვადასხვა ორგანოში შეგხვდეს და პირდაპირ კავშირში არ იყოს გულთან, მაგრამ სწორედ გულის მუშაობის შედეგად არის წარმოქმნილი, დიახ. ეს თვითონ როცა ვთქვი გულის სახთა დაავადებები და ჩვენს ციფრი მოვიყანე, იქ გულის სახთა დაავადების სისტემები და სხვადასხვა სისტემებთან არის კავშირში. ხო, ეს ყველაფერი ჯამში გამოდის 18 მილიონამდე წელიწადში და პირველ ადგილზე არის ამათ შორის გულის შემიური დაავადება, რომლის ხერხი მსოფლიო მასშტაბით წელიწადში დაახლოებით 2019 წელს იყო 8 მილიონზე მეტი ადამიანი. ну ეს არის ყველაზე იქნება ყველაზე საშიშ დაავადება და ნომერ 1, ასე ვთქვათ, ყველად
ადამიანებში და ამ ყველაფრის პრევენცია და ამ ძალიან ბევრი პრობლემის პრევენცია რეალურად შეიძლება აქტიური ცხოვრების წესი და მოძრაობით და სწორედ ეს არის რაღაც ამ ასე რომ ვთქვათ აი ამ აქტიური კვირეულის message box-ი. თუმცა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რა შეიძლება ბოლო წლებში დიაგნოსტიკის კუთხით ეს მნიშვნელოვანია, რამდენად ადრეულ ეტაპზე შეიძლება პათოლოგიური პროცესების აღმოჩენა და ზოგადად მოცაც ესეთ გულის პრობლემაზე საუბრობ, წელიწადში რამდენჯერ უნდა ხდებოდეს პროფილაქტიკური გამოკვლევები და ალბათ რა ასაკიდან უნდა დაიწყოთ პროფილაქტიკური გამოკვლევები, როდესაც გულის ჯანმრთელობას ვეხებით. ხო, ну, წლებთან ერთად ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, ეს განსაკუთრებით ბოლო 30-40 წლის წინ დაიწყო ეს სწრაფი ტემპი ცვლილებები და აი ამ ბოლო 30-ში ძალიან პროგრესი განიცადა მედიცინამ ამ კუთხით. განსაკუთრებით შეიძლება გამოყო კარდიოლოგია, იმიტომ რომ ну შეიძლება ითქვას რომ ყოველთვის დრამატულად ითვალა სიტუაცია როა როცა ადრე ფაქტი თვითონ განაჩენი იყო ეხლა ყველა განაჩენი აღარ არის რა თქმა უნდა დიდი პრობლემა შეება მაგრამ ძალიან ბევრი ახალი ტექნოლოგია და ნეკა უკვე არის ახალი პრინციპში ჩვენ საქართველოში უკვე 20-30 წელი არის ოპერაციები ტარდება საკუთარ წარმატებულად კულზე მათ შორის ინტერვენციები და მათ შორის რეალ ოპერაციებიც რა შეიძლება პროფილაქტიკას იაკე პროფილაქტიკა ძალიან ინდივიდუალური ეს ერთი პასუხი არ არსებობს ამაზე ერთი უნივერსალური პასუხი რომელიც ყველას მოერგება აი მე რო გითხარით წინა პასუხში და ჩვენ მამაკაცებს პრობლემები გვიშდება 40-45 წლის შემდგომ სტატისტიკურად საერთოდ შეიძლება ყველა ვარიანტი დაგვებართება ხოლო ხალე სა პრობლემა მშლა მენოპაუზის დაწყების მერე. Ну, ალბათ ეს იქნებოდა ესეთი უფრო მეტაკეთებად ინდივიდუალური პასუხი, რომ ამ მდგომარე ამ ასაკიდან უნდა დავიწყოთ ფიქრი აქტიურად გულსაფრთა დაავადების გამოკვლევაზე. წელიწადში ერთხელ მაინც ხომ როგორც მინიმუმ მისათვის რომ მოხდეს აი პროცესების გამორიცხვა. შეიძლება არც დაველოდოთ აი ზუსტად მაგეთო ამდა მაგვადების ხა თუ რამე ჩივილები ხა ადამიანს უფრო მაშინ უნდა რომ მიმართოს ეკი თუ ადამიანი ფიქრობს და გზდობს თავს ჯანსაღად, ჯანმრთელად და არა აქვს ასაკი, ანუ რისკები არა აქვს ასაკის გამო, ნუ არ არის აუცილებელი ექიმთან ვიზიტი განახორციელო. თუმცა არავინ არ იზრდება, არანაირი მანდატორული რეკომენდაცია ამასთან დაკავშირებით არ არის და მე ვფიქრობ, თუ ადამიანი წელიწადში ერთხელ კონსულტაციას გაიგეთებს და საკუთარ ჯანმრთელობას გამოიკვლევს, რაღაც საბაზისო დონეზე მაინც, ამას შეიძლება ძალიან ბევრ პრობლემას აარიდოს, იმიტომ რომ ნაადრევად გამოვლენილი დაავადება ძალიან დიდი ფაქტორი არის წარმატებისთვის და პროგნოზისთვის შემდგომი ამ ადამიანისთვის. ასე რომ მაგრამ დიახ, როგორც არ მარტო გულის დაავადების შემთხვევაში, არამედ ბევრი სხვა დაავადების შემთხვევაში ვიცით, რომ ადრეული გამოვლენა ეფექტური მკურნალობის გარანტია. ბატონ დატო, ზოგადად დღეს ვიცით, რომ გულის ბევრი დაავადება, რომელიც გარკვეულწად ადრე თავზარდამცემი იყო, ესე რომ ვთქვათ, ეს დიაგნოზი და მიგივე თუნდაც ავიღოთ ისემიური დაავადება ინფარქტი და გარკვეულწილად ადამიანების რეაბილიტაცია რთულდებოდა. დღეს ეს მდგომარეობა შეიცვალა და რა სიახლეები დაინერგა თუნდაც მკურნალობის კუთხით კარდიოლოგიაში და რამდენად ნიშნავს გულის ესა თუ ის დიაგნოზი იმას, რომ ადამიანი ეფექტურად გამოვა დროული მკურნალობის შემთხვევაში. ხო, ძალიან წინ წავიდა ამ კუთხე, თუმცა ისე გავარმევოდ, რომ მაინც ნომერ 1 პრობლემად რჩება ეს დაავადება და ეს იმასთანაც არის კავშირში და განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებში მოსახლეობა დაბერდა უფრო მეტად, ანუ ასაკი გაიზარდა სიცოცხლის ხანგრძლივობა და ამასთან ერთად ეს დაავადებებიც გახშირდა. ამასთანაც არის კავშირში. თუმცა აი მაგალითად თქვენ მეტახსენები მიოკარდიომის ინფარქტის უსხვა მდგომარეობა მკურნალობა იყო თუნდაც 30-40 წლის წინ. სულ რაღაც 20 წლის წინ ვიცით, რომ აი 20-25 წლის წინ მიოკარდიომის ინფარქტის დიაგნოზი ეს იყო ძალიან რთული მდგომარეობა. დღეს უკვე ვიცით, რომ მიოკარდიომის ინფარქტი აღარ იწვევს ისე შის და შეშფოთებას, როგორც თუნდაც ადრე, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც ინტერვენციული კარდიოლოგიური ჩარევი და ასე შემდეგ ძალიან ეფექტურად ხდება და ადამიანი ძალიან ადვილად უბრუნდება იმ მდგომარეობას, რაც ჰქონდა მას ინფარქტამდე. ბუნებრივ და იღდგენს იმ ფუნქციებს, რასაც ზიანი მიადგა. კი, რა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის დროულად დასმული დიაგნოზი და დროულად ჩარევა და დრამატულად ცვლის ძალიან სურათს. ინფარქტი ახლა საშიშია, როგორც მოგახსენეთ, ახლაც მძიმე დაავადებაა და ნომერ პირველი ესეთი
ჭალებში მკვლელია და ადამიანების, მაგრამ თუ მოხდება დროული რეაგირება მიოკარდიის მწვავე ინფარქტის და ეს ძალიან ადვილი ფაქტორია თუ ადამიანის კივილია კონკრეტულ ყველას გავრცელებული ნიშანი მიოკარდიის ინფარქტის აუცილებლად დააყენოს აპროტაევიტოს გამივლის რა ვიცი რაღაც სხვა ესეთი სოფლის წამლები არის ძალიან გავრცელებული და სხვა რაღაცებს უნდა თავი აუცილებლად უნდა მიმართოს პროფესიონალს და ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომი პროგნოზისთვის თუ მოხდება ნუ სიტყვაზე 6 საათში კივილის დაწყებიდან ჩარევა, გამოკლება გულის კვებავის სიძრავის რაც რომის დაკეტვაც ან თრომბოზიც იწვევს მიოკარდიის ინფარქტს ამ სიძრავის გახსნა, სტენტირების ჩატარება ან თუნდაც შუნტირების გაკეთება ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ ადამიანის გული 6 საათის განმავლობაში 12 საათის განმავლობაში ინარჩუნებს სასწესუნარიანობას და ის არ ზიანდება ისე ძლიერად რომ გამოიწვიოს ან ძალიან ძიმე ინვალიდიზაცია ან თუნდაც ადამიანის სიკვდილი ანუ ძალიან ხაზგასმით მინდა ეს უთხრა მაყურებლებს რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულად მისვლას პროფესიონალთან რომ დროულად მოხდეს დახმარება, დახმარების აღმოჩენა და ეს ძალიან ძალიან გაზრდის იმ შანსებს რომ ყველაფერი იყოს კარგად და როგორც თქვენ აღნიშნეთ თავიდან რომ ადამიანმა შეძლოს ნორმალური ცხოვრება, მათ შორის თუნდაც ფიზიკური აქტივობა და ეს არ იყოს განაჩენი მისთვის და ცხოვრება. თუმცა ტექნოლოგიური სიახლეებიც რაც არსებობს იგივე თუნდაც გარკვეულად ამ მოწყობილობები რომელსაც აქვს გულის მუშაობის რიტმის მონიტორინგის ფუნქცია იგივე თუნდაც აი ეს smart საათები რომელსაც მინიმალური ფუნქცია აქვს გულის რიტმს დააკვირდეს და ეს რიტმის ცვლილება ხშირ შემთხვევაში ძალიან ადვილად ფიქსირდება. მოკლედ ეს ყველა კომპლექსური მიდგომა გვაძლევს იმის საშუალებას რომ ყურადღების მიღმა არ გამოგრჩეს ის ცვლილებები რაც გულს ახასიათებს და დროულად მოხდეს რეაგირება და ბოლოს მაინც ვიტყვი მთავარი მესიჯი როგორ შევინარჩუნოთ ორგანიზმის მთავარი ტუმბოს აი ესე ვთქვათ გულის ჯანმრთელობა და რა საკიდან უნდა დაიწყოს მასზე ზრუნვა და ბოლოს ალბათ რა უნდა გავაკეთოთ გულისთვის რა. ხო, ნუ ეს დავამატებდი წინა შეკითხვიდან, რატომ რომ აი ტექნოლოგიები ძალიან წინა დასული ჩვენ და აი სამ ნუ იქიდან გამომდინარე ცოტა ფარები ფაქტ ბოლომდე ყველაფერი არ არის ხო მისაწვდომი რა სამწუხაროა ჩვენთვის კარდიოლოგებისთვის და სხვა სფეროებშიც არის. მაგრამ ჩვენ იმიც ვიქონებთ რომ ეს ყველაფერი გამოსწორდება ყველა თანამედროვე ტექნოლოგია ჩვენთვის იქნება ხელმისაწვდომი, ნუ ჩვენ ქვეყნის განვითარებასთან ერთად ეს დადგება ეს პომენტი. რა შეიძლება ჩვენ შეკითხოს ხო, ნუ რაც უნდა ბანალურად ჟღერდეს, მაინც მართლა ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, აი შეიძლება ყველანაირი პრობლემა მომავალში არსებული მოეხსნას ადამიანს თუ მართლა სერიოზულად შეხედავს აი ამას და არა როგორც საოჩვლებო სადღეგრძელოს ან ას ბანალურ ფრაზას. ნუ შეუძლია დაინტერესების შემთხვევაში ლიტერატურა მოიწიოს, ჩვენი ფაქტები ნახოს, ეს კვლევები დადგენილი არის, ხო? ჩვენ თანამედროვე მედიცინა არის, კვლევებზე დაფუძნებული მედიცინა არ არის რაღაც ლიტერატურული თეორიების მხოლოდ არის კვლევებზე დაფუძნებული კონკრეტული გამოკვლევებით და დიდი კვლევებით მიღებული შედეგები და ეს შედეგები ზუსტად გვაჩვენებს იმას და გვეუბნება იმას, რომ ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუნდაც თამბაქოს არ მოხმარებას, ზედმეტი წონის არ ქონას, თუ რამე პრობლემა გვაქვს ქოლესტერინის მატება იქნება ეს ორგანიზმში თუ ნებისმიერ სხვა დაავადებ, ნუ ჩემ ხედავ მე ლაპარაკებ მაინც როგორც კარდიოლოგი, აი არტერიული წნევის კონტროლს აი ამებს თუ მიხედავს თავის დროზე ეს პრობლემებიც არ გაჩნდება ხშირ შემთხვევაში აი მაგის თქმა მინდოდა ხო არც პირველი პრევენცია იმისთვის რომ არ მოვიდა წონა არ კონდეს დიდი არტერიული ჰიპერტენზია და არის ეს ფიზიკური აქტივობა თუ ახსენეთ რატომ თათო და მეც კიდევ ერთხელ გავიმეორებ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი მიუხედავად იმისა, რომ მოძრაობა დღევანდელი ესეთი კვირეულის აქტიური მესიჯია, ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის თამბაქოზე უარის თქმა, იმიტომ რომ ის ასეულობით კანცეროგენული ნივთიერება, მავნე ნივთიერება, რომელიც მის გამონაბოლქში არის პირველი მტელი არა მარტო გულის დაავადებისთვის, არამედ იგივე თუნდაც ჩვენი გააცემის პირველი ბლოკის თემისთვის, ჩვენ ქრონიკული ვენური დაავადებისთვისაც და თამბაქოზე უარის თქმით, არა მარტო გულს გაუფრთხილებთ, არამედ ჯიბესაც გაუფრთხილდებით, ასე რომ ეს რეკომენდაცია ჩემი მხრივ შემიძლია კიდევ მაყურებლად აღწეროს შევახსენო. აი დავაზუსტებ, აი კვლევები დადგენილია 26% ამცილებს თამბაქოს შეწყვეტა. ძალიან დიდი ციფრი.
დიდი მადლობა. დიდი მადლობა დათო. საინტერესო რჩევისთვის მე დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვებს ინტერვენციული კარდიოლოგი დათო ჯახია პასუხობდა. ეხლა კი ჩვენი გაცემის შემდეგი თემა. თანამედროვე გარემოში, სადაც შესაძლოა სტრესი ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილიც იყოს, იქნება ეს სამსახურებრივი პირადი თუ უფრო გლობალური, ხშირად ძნელია სიმშვიდის შენარჩუნება. მიუხედავად იმისა, რომ საპასუხო რეაქცია სტრესზე გენეტიკურად ჩვენს ორგანიზმში კოდირებულია, ის მაინც საბოლოოდ უარყოფითად აისახება პიროვნების როგორც ფიზიკურ, ისე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მომზადებული ვიდეო და შემდეგ მომდენო სტუმარი ჩაგვართვება. თანამედროვე გარემოში, სადაც შესაძლოა სტრესი ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყოს, იქნება ეს სამსახურებრივი პირადი თუ უფრო გლობალური, ხშირად ძნელია სიმშვიდის შენარჩუნება. მიუხედავად იმისა, რომ საპასუხო რეაქცია სტრესზე ბუნებით და გენეტიკურად ჩვენს ორგანიზმში კოდირებული მექანიზმის ჩართვითაა განპირობებული, ქრონიკულ სტრესს შეუძლია ამ მექანიზმების გამოფიტვა, რაც საბოლოოდ უარყოფითად აისახება პიროვნების როგორც ფიზიკურ, ისე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და რიგ უარყოფით არასასურველ შედეგებს იწვევს. სტრესი არის ორგანიზმის რეაქცია გარემო პირობების ნებისმიერი ტიპის ცვლილებაზე, რომელთანაც მორგება და შეგუება საჭირო. სხვაგვარად, სტრესი არის მდგომარეობა, რომელიც რთული სიტუაციის საპასუხო წარმოიშვება. ამ დროს ადამიანი ისეთ პრობლემას ეჯახება, რომლის გადაჭრა მის ფსიქიკურ და ინტელექტუალურ შესაძლებლობებს აღემატება. ინფორმაციას მოსალოდნელი საფრთხის შესახებ ჩვენი თავის ტვინი გადაამუშავებს და იწყებს სათანადო იმპულსების გაგზავნას. პროცესში ერთვება ჰიპოთალამუსი, ჰიპოფიზი და თირკმელზედა ჯირკვლები. სწორედ აქ გამომუშავდება სტრესის ჰორმონები, მათ შორის ადრენალინი, რომელიც ჩვენი სხეულის მობილიზებას უზრუნველყოფს. სტრესულ რეაქციაზე ჩვენი ორგანიზმი რეაგირებს გულისცემის აჩქარებით, არტერიული წნევის მატებით, სუნთქვის გახშირებით, სისხლის ნაკადის გაძლიერებით, თავის ტვინის მიმართულებით. ერთი სიტყვით, გვამზადებს, რათა სტრესულ მდგომარეობას გაქცევით და განრიდებით, ამ პირიქით, მოქმედებით და აღნიშნული სიტუაციის დაძლევით უპასუხოთ. ზოგიერთი ადამიანი სტრესს საკმაოდ ადვილად იტანს. მეცნიერების აზრით, ამას მათი ფიზიკური მომზადება, სოციალური მხარდაჭერა, აგრეთვე სიტუაციის კონტროლის უნარი, გამბედაობა განაპირობებს. გახანგრძლივებულმა სტრესმა შესაძლოა გააუარესოს გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ქრონიკული ანთებითი პროცესი ორგანიზმში გახდეს ინსულტის ან ინფარქტის მაპროვოცირებელი. გარდა ამისა, ქრონიკულ სტრესს და ორგანიზმის გამოფიტვას შესაძლოა მოჰყვეს სხვა მთელი რიგი დაავადებების გაღრმავება. იქნება ეს დიაბეტი, ალერგენები, ცხოველები თუ ფსიქიკური აშლილობა. სტრესის მიზეზი შეიძლება იყოს რთული სამუშაო პირობები, გათავისუფლების საფრთხე, ფინანსური პრობლემები, სირთულეები პირად ცხოვრებაში, ჯანმრთელობის პრობლემები, კატაგლიზმები, ეპიდემია და ასე შემდეგ. სტრესის მართვის საუკეთესო საშუალებებია რელაქსაცია, სუნთქვითი ვარჯიშები, ფოკუსირება დადებით ფიქრებზე, ფიზიკური ვარჯიში, სრულფასოვანი კვება, ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან ურთიერთობა. გახსოვდეთ, რომ ქრონიკულ სტრესს მუდმივი შფოთვისა და დაძაბულობის შეგრძნებას თუ ვერ უმკლავდებით, სპეციალისტ დროულად მიმართეთ. რა უნდა იცოდეს სტრესის შესახებ, როგორ შეიძლება მასთან ბრძოლა და რა მეთოდები გამოიყენება მკურნალობის დროს? ამ თემაზე ფსიქოლოგი ანა ჩაჩუა ჩაგვერთვება. მოგესალმებით ანა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. აპრილი არის მსოფლიოში სტრესის შესახებ ცნობადობის ამაღლების თვე და ეს თარიღი 1992 წლიდან აქტიურად აღინიშნება, სხვადასხვა ღონისძიებებით ტარდება. პირველ რიგში, განმარტოთ რა არის სტრესი და რიდან სხვადობა ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სხვა პრობლემებისგან, დეპრესიისგან, შფოთვისგან და ასე შემდეგ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. სტრესი ეს არის მდგომარეობა, რომელიც რთული სიტუაციის საპასუხოდ წარმოიქმნება. ანუ, როდესაც ჩნდება პრობლემა, რომელსაც ადამიანი თავისი ფიზიკური თუ ინტელექტუალური შესაძლებლობების ფარგლებში ვერ უმკლავდება და აი ამ ფარგლებს აღემატება. ამ შემთხვევაში ჩნდება სტრესური მდგომარეობა, რომელიც, თქვათ, გამოიხატება ბიოქიმიური, ფიზიოლოგიური, კოგნიტური თუ ქცევითი მდგომარეობის ცვლილებებით. ანუ სტრესის ქონა, ეს არის ბუნებრივი რეაქცია, ორგანიზმის ბუნებრივი ევოლუციურად გაჩენილი რეაქცია, რომელიც აუცილებელია მისი არსებობის. თუმცა სტრესი მაშინ არის პრობლემა, როდესაც ეს რეაქცია გარკვეულწილად გრძელდება დროში და მუდმივია მისი ზემოქმედება. მოდი ამ პრობლემებზე, რაც სტრესის ხანგრძლივ ზემოქმედებას უკავშირდება, ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. რა ნიშნებს უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება, როცა და როგორ შეიძლება სწუნდა სტრესის ამოცნობა?
ეცეთ არის სტრესორები, ანუ ის გამბრიზიანებლები, რომელიც სტრესს იწვევს, ყველა ადამიანისთვის ინდივიდუალურია. სტრესორები ზოგზე აბსოლუტურად განსხვავებულ ემოციას იწვევენ. ზოგისთვის სტრესი საფუძველი ხდება, ზოგისთვის კი პირიქით. ეხა თუ ვისაუბრებთ იმ მახასიათებლებზე, იმ სიმპტომებზე, რომელიც ადამიანს შეიძლება ჰქონდეს, ესეც რა თქმა უნდა ინდივიდუალური არის. თუმცა შეიძლება იყოს მეხსიერების გაუარესება, მარტოობის შეგრძნება, ყურადღების კონცენტრაციის პრობლემები, ძილთან დაკავშირებული, კვებასთან დაკავშირებული პრობლემები. მაგრამ ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, ინდივიდუალური არის და ადამიანის თავისებურებიდან გამომდინარეობს. ყველა ადამიანს სტრესის შემთხვევაში ერთი და იგივე რეაქცია ვერ ექნება. აი რა ხდება, ანა როდესაც სტრესული ფაქტორების ზემოქმედება გრძელდება და რა პერიოდის განმავლობაში უნდა გრძელდებოდეს სტრესული ფაქტორის ზემოქმედება, რომ რეალურად ამან გამოიწვიოს სერიოზული ცვლილება ორგანიზმში? იცით არის, როდესაც ჩდება პრობლემა, რომელსაც ადამიანი ვერ უმკლავდება, რა თქმა უნდა და ხვდება, რომ მისი რესურსი ამისთვის საკმარისი არ არის, რა თქმა უნდა უმჯობესია, რომ მიმართოს სპეციალისტს. მაგრამ ძირითად შემთხვევებში ადამიანი ახერხებს გამკლავებას, ცდილობს იმ რესურსის მოძიებას, რომელიც საკუთარ თავში გააჩნია. სასურველი არის თუ მოერიდება იმ სტრესულ გარემოს, იმ ადამიანებს, ვინც ესეთ მდგომარეობაში, ვინც სტრესორებად აღიქმება მისთვის. და სასურველი იქნება ასევე თუ გადახედავს საკუთარ დღის რეჟიმს. როგორ ანაწილებს დროს, როგორ აქვს განაწილებული პასუხისმგებლობა, საკუთარ დღის და ცხოვრების რეჟიმზე გადახედვა, რა თქმა უნდა, კარგი არის ამ შემთხვევაში. მაგრამ თუ დამოუკიდებლად ამას ვერ ახერხებს, რა თქმა უნდა, დროულად სპეციალისტს მიმართვა უმჯობესია. აი, ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი საკითხი. როგორია სტრესული ფაქტორების გავლენა ბავშვთა ასაკში და თუნდაც პუბერტადულ პერიოდში? ანუ როგორ რეაგირებს სხვადასხვა ასაკში ორგანიზმი სტრესის რეგულარულ ზემოქმედებაზე? ერთად თუ ვისაუბრეთ პატარა ასაკის ბავშვებზე, ისინი დამოკიდებული არიან უფროსებზე. როდესაც უფროსი გაღიზიანებულია, დაძაბულია, ბავშვი გრძნობს, რომ შეშინებულია უფროსი, რა თქმა უნდა, მისთვის ეს ბევრად უფრო მტივნეულია. როდესაც ირგვლივ უფროსები, მისი ოჯახის წევრები, შვიდად არიან, თავს შვიდად გრძნობენ, ბავშვის ნებისმიერ ინფორმაციას გაცილებით უფრო სუბუქად აღიქვამს და მისთვის სტრესორი აღარ ხდება. ჩეხება გარდატეხის ასაკს, აი აქ უკვე თავისებურება ის არის, რომ გარდატეხის ასაკის ადამიანებს ინფორმაცია სრულად უნდა მივაწოდოთ, ყველა შეკითხვას მაქსიმალურად უნდა უპასუხოთ და ეს არმოწურული ინფორმაცია მიცემს იმის საშუალებას, რომ სტრესული მომენტები რაც შეიძლება ნაკლები ქონდეს. თუმცა პატარა ბავშვებზეც მინდა ვთქვა, რომ აი აქაც საინფორმაციო ვაკუუმში ნუ ვამყოფართ, ბავშვს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ მას აინტერესებს რაღაცა, თუ რაღაცა მისთვის ვთქვათ შფოთვის წინაპირობა არის, თუმცა რა თქმა უნდა ისეთ ფარგლებში, რომ ბავშვს დარწმუნდეს, რომ მშობელს, თავად მშობელს არ ეშინია, თავად მშობელი დასტრესილი არ არის და მშვიდად აღიქვამს ამ გარემოს. ასე რომ პატარების ემოციური მდგომარეობა დიდწილად უფროსებზე არ დამოკიდებულია. და მთავარი შეკითხვა, შეიძლება თუ არა ზოგადად სტრესის მართვა და რა არის ამისთვის საჭირო? როგორ შეიძლება ვარეგულიროს სტრესური ფაქტორების მავნეზე? მინდა დღესობით ძალიან ესეთ ხშირად გვესმის სტრესი, ესეთი ფრაზა არის, რომელიც ძალიან ხშირად გვესმის და მინდა ვთქვა, რომ ამაში ესეთი შესაშინებელი თითქოს არაფერი არ არის, ძალიან ბუნებრივია და დავესესხები ჰანსელიას, რომელმაც თქვა, რომ სტრესი ცხოვრებაა და მისგან სრულიად დაზღვეული მხოლოდ ის ადამიანი არის, ვინც არაფერს არ აკეთებს. აკეთან გამომდინარე, როდესაც რაღაცას ვაკეთებთ, ეს რა თქმა უნდა ჩვენზე აისახება. ჩვენ ამ კონკრეტულ საკითხზე ვფიქრობთ, განვიცდით, გვინდა ისე გამოვიდეს, როგორც ჩაფიქრებული იყო და რა თქმა უნდა ეს ჩვენს ფიზიკურ და ინტელექტუალურ შესაძლებლობებს როგორც კი აღემატება, ჩვენთვის ფოთვას იწვევს. ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ამაში სახიფათო არაფერი არ არის. მთავარია ვიპოვოთ ჩვენს თავში იმის ძალა, რომ მოვერიოთ, გაუმკლავდეთ პრობლემებს. ცხოვრება სირთულების გარეშე წარმოუდგენელია, მთავარია გქონდეს იმის ძალა, შეგწოდეს, რომ ამ სირთულებს გაუმკლავდეთ და თუ ვერ უმკლავდებით, დროულად მიმართოთ სპეციალისტს. და მიმართვის შემთხვევაში რა არის ის საგანგაშო ნიშნები, რა შემთხვევაშიც უნდა მივიდეს ადამიანის სპეციალისტთან და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? როგორ უნდა მიხდეს რა არის საზღვარი, რომლის შემდეგ უკვე აუცილებელია სპეციალისტის ჩარევა და თვით რეგულაცია, თვით გარკვეულწილად ის ეფექტური ღონისძიებები, რომელიც სტრესთან გამკლავებაში გვეხმარება, აღარ ჭრის და აუცილებელია პროფესიონალური ჩარევა? თუ ადამიანი ხვდება, რომ
მისთვის ეს გარემო რთული არის, ვეღარ უმკლავდება, იწვევს ისეთ ცვლილებებს, რომელიც ცხოვრების ხარისხს უქმნის, ძილი მკვეთრად დარღვეულია, საკვების მიღებასთან დაკავშირებით აქვს პრობლემები, მეხსიერებას მკვეთრად გაუუარეს და აქ შემთხვევაში რა თქმა უნდა სასურველია რომ მიმართოს სპეციალისტს. დიდი მადლობა ანა საინტერესო რჩევებისთვის და რეკომენდაციებისთვის. დაგემშვიდობები მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენს შეკითხვებს ფსიქოლოგი ანა ჩაჩუა პასუხობდა. ამით კი ჩვენი გააცემა დასასრულს მიახლოვდა. ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.